მე ჩემი ფონდის ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შეგვიძლია ამხელა დიდი ანგარიში ძალიან გართულებული საქმის დაძლევა, მაინც შესაძლებელია და მე ოპტიმიზმით ვარ ამ შეხვედრის ბოლოს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამას მივახცევთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩემი გულშემატკივრის და ჩემი ზესტაფონოლოგიის და საერთოდ მთლიანად საქართველოს, ვისაც გულშესტკივა ფეხბურთზე და ჩვენ გუნდზე და ჩამორე და მხურვალე გულშემატკივრობა იქნება. Мы видели игру Зестафони против СКА, то, что мы смотрели сами живые, то, что Зестафони играл в прошлом году против Брюгге. Брюгге тамашина. Все игры мы следили. И мы знали, что против кого идем. Каждый грузинский клуб считается самым сильным. Самое главное, что выполняем свои задачи в клубе. Самое главное, что Нефчи на сегодняшний день два раза стал чемпионом. Самое главное, что Нефчи прошел дальше. Первый тамаш, чем так, как он, залем зиме тамаши гуэлис, маграм, Зестафони, начевия, асети ртули тамашеби, чем так, დიდი ანგარიშებით მოგებას, მაყურებელი დიდ როლს ითამაშებს და თუ პირველ ნახევარში, პირველ 15-20 წუთში ჩვენმა გუნდმა ერთი გოლი მაინც გაიტანა, დარწმუნებული ვარ, რომ მინიმუმ დამატებით დროში გადავიყვანთ თამაშს.